კადრები ნახოს, რომელიც საქართველოს ორ სხვადასხვა ადგილას ხვდება ახალ 2014 წელს. Აი ასე ხვდება, შეხედეთ, სასახლეები, შადრევნები და აყვავებული ცხოვრება. Მეორე საქართველო, ანუ ჩვენ ხვდებით ჯოჯოხეთში, გაჭირვებასა და ულუკმაპურობაში. Amas chava strulib da, mere bachnem shesadzlobobi dan gamdiare. Chamekitkhet, chava strulib da chamekitkhet. Chava konkreto? Ai argumentebs zemi da batno giga, sore chagekitkhot, imetaro tavrobis argumentebi am shekhvash ari khome ro. Kho es chemi termini iqo, sarto zalya khshirat smar. Martla ar vitsodi, ra usamartla tskhovreba. Საყვარელი პრეზიდენტი გახდებეს და არა მისიონერი. Მე იმდე სისულელეს ლაპარაკობ, რომ ერთ ოჯახზე გვეყოფა. Მე თვითონ წარმოვადგენ თვით ქრისტე ღმერთს, რომელიც აქვს ძალა, განსაკუთრებული ძალა. ალბათ რაღაც ჩემი თაყვანისმცემლები, ჩემი ხალხი, რა თქმა უნდა, ხმას მოუწევენ თუ გადავწყვიტე. Ცოტა ხვალ გავხდე კი. Da gauiparso. Ეს წერებიანი ბატონი არ ვიცი გაიპარსა თუ არა. Gahlavt Kerzo Universitetis me patrono. Shaliko Romlan zgavs, itsi? Gauparsavi. Ეს შემოულაწუნესავით რო დაყავს ნატრისტის პერსონაჟი როა ეს მარგველაშვილი ივანიშვილი. გიორგი არის რანიმია უგაცრავად სიტყვები ხმარა. სერგენკო ეტა რას. Цукиани это 2. Ара. Гарибашвили 3. Президентат, если вот Калигулас ცხენი ყველაზე გავრცელებული მეტაფორა იყო. ივანიშვილი ზებრაკი არა ვარო, ივანიშვილი დამიჭიროს და გალიას ჩავსოს. თბილის მერად თავაზობენ კალიგულას პონს. მე გამჯის ისტორია და არა რომელიმე ზოოპარკის დირექტორი. ანეკდოტებიც დადიოდა რო გაფრინდა მიშა და გაყვა აეროპორტი უკან გასულს. ხო რომ ანეკდოტები რომ. რა თქმა უნდა, ყველანი გავფრინდებით აუცილებლად. ყველანი გავფრინდებით. ჩვენი ქვეყანაც გაფრინდება. თვითბრინავის ბოლივით გაქრაოლეგა. პირველი მერცხალი კობა დავითაშვილი იყო. მერცხლებს ბეღურებს ყველამ თავისას მიხედოს, ვის რამდენი მერცხალი გაუფრინდა თუ ბეღურა მიუფრინდა. ის რომ ხერხდებოდა ხელოვნურად ამის მიშკმალმა და მიჯირხუნა თავის დროზე, ამან თავი ამოყო დღეს. არ არის სირძველი ქართული სიტყვა მიჯირხუნა მაგალითად. თუილად მიჭაჭი, ვიჭაჭი სიტყვა გაგიგიათ, მიჭირხუნაზე გააკეთეს. მიჭირხუნაზე გამიკეთეს, მე რაღაც მიჭირხუნა დაუქმნიათ, იმეორებდნენ ვერ გაიგეთ, ნუ ჩემზე იყო. მიჭირხუნა აბსოლუტურად ქართული სიტყვაა. როდის დაამთავრებს ახალი მთავრობა აი ამ ჩუკენობას? ეს რა არის მე სიტყვა არ ვიცი. ნასტალგია არსებობს. ნუ გვექნება ამაზე ნასტალგია. ეს ხოლმე რეალტივის რეალტივის პოშერკი ხო მართლა არის რომ აზი არის ხო კაცი მე უფრო კარგად ვიცი ინგლისური ვიდრე რუსული ვიცი და მაშინ გამოძიება როგორ ჯერკვა ფული ვიღაცამ სახში წაიღო მანი მანი makes the world go around აუსვარიანია ხალი 20 ლარი ჯერ არაღეს ამ ქვეყანაში 12 ლარი მიცეს გუში დაინახეთ ბიჭი ტირო და თურმე სახურავი 12 ლარად უნდა დაახუროს და შეკრიდი რა მაიც და მაიც კიდი მეთქი ოქტომბერში მეთქი აი ესე შეკრიდი მარტო კომუნალურ ხარჯებს იხდის თვეში $300,000 რა წალე გაყვანილობა აქვს ასეთი და რა ვანებს იღებენ და რა ჯაკუზები უდგათ ეს ალბათ აკუბარდია მიცი თქო გაიაფდა არ გაიაფებულა 1716 აღარ გაიაფდება ამ ფინანსთა სამინისტრომ 3 მილიონის პრემია გასცა 3 მილიონი მარკს არა უღია კაპიტალის დაწერაში რა დაწერეს ეგეთ და რა გააკეთეს უპირველეს ყოვლისა გავიმეორებ ჩემს ქრედოს გეგმას ქალაქს და მისი თვითმმართველობის ორგანოს მერისა და რა სჭირდება და რის გაკეთებაც ვაპირებ. ვიცი რომ ამერიკიდან ჩამოიყვანოს და რაღაც რაღაცებს მოთავოს. ხომ კოალიციაში შემოვალ პარტიებს დაინტერესნენ ქალაქის ხედით. ბედი დედა ჩემა ამიგძალაო საბუთებზე ხელის მოწერაო არაფერი მოგატყვინო. მე არ ვთვლი რომ
მაინდა მაინც ხოხობთან ერთად დაბადებული ადამიანი უნდა იყოს თბილისის მერი. მე არ ვაპარაკობ ვიღაცაზე კარგი თბილისელი ვარ, მაგრამ ამ ქალაქის გენში და არქიტექტონიკაში ვზივა. თავიანთი კანდიდატი შეუძლიათ თბილისის მერად კი არა საქართველოს დედოფლად აირჩიო. ან მის საქართველოს აირჩიო. ძან ესეთი ახსავსეა ემოცია. Tu ne arăți mie, tu mi-o uși înțeleg, arăți înțeleg. Vedeți, de cam o acolo. Aravi sakme arari vis-vistan zinavs. Rakhasiadze gaeguzebs tonina mot ver getqet. Teli istoria katsobreobis kadras amaze iqo chamoqalibebuli vis-tan daizinebden adamianebi qame. Chemi upleba zil. Khor chemizle daudga saqveli Rustavelis prospektze Lavrizis khlebis sine daizino. Molenda gamlakhavo. Nu platavo pshe chmoro. 1 2 1 2 3 4 5 გასვენებაში ვარ და უცენზურო სიტყვებით ლაპარაკი აქ არ შეიძლება. ბაბუა, ვიღეცნობა, რომ მე თავისუფლად ვიმაქ თითის ხვირთან, სწორად დავდივარ და ვარ ნორმალური. არ მიყვაწავ ტონალობით იმ დეპუტატებს, ვისაც ვერ გაურჩევია. ეს პარლამენტის დარბაზია, თუ ტატამია, ტატა. სხვა ტატამზე მოხვედრი ვარ, მე მეგონა რომ სამბოში ვარჯიშობდი და ვიბრძვით ბრძოლა წესების გარეშე. მოდი ვიღებ სიტყვას, როგორც გამოდიოდნენ და მიткиცენ და რაღაც ავაცებებს და და უნდა და ეს ემოციურად რაღაც გინდა. ყველა ადამიანის მუშტის მოქნევის თავისუფლება თავდება იქ სადაც იწყება ჩიორა თაქთაქიშვილის ცხვირი. ჩემი ცხვირი არ მოგწონს ბატონოებს. სასია მოუნვა რომ პრემიერ ივანიშვილი სექსუალურ უმცირესობათა უკანალებს ასე უფრთხილდება. ისი ბორდელები იმსახურებენ ფულას ქართველი ხალხისგან. ეს დაუმორჩილებლობა კი არ არის, ეს არის აღზნებულობა. გაგრძელდება ეგრეთ წოდებული შეღავათიანი აგროსექსების დაფინანსება. მე თქვენ მიყვარხართ, მაგრამ ხმა ივანიშვილს მივაციო. მე ვთქარი ქალბატონო მეთქი, ეს ცოტა უცნაური სიყვარულია. გიყვარდეს ერთი, მისცე მეორეს ხმა. წამოკარი ფეხი და ჯიბეში მქონდა ჩაყოფილი ხელი. ვერ მოასარი ამოღება. ამით კი დავებჯინე, მაგრამ ამის ვეღარ მოასარი, ნუ კაცკაცმე რა. სახელი გაუხმეს, ვინც არ მოხარჯე მოხაზოსო, ასე რომ ბრძანებ და თავი გაგიხმეს. რა თავი ეჭრება ასე? ეგრეს ის თავი ეჭრება. ამდენ თავი ხალხში ძლიერ ერთი იძახის თავი მაქონა. უიქნა მეორე ტური აგერ ბაქრაძე მოვა. მიშა პრემიერობაზე ქონდა დიდი აქცენტი, პრემიერად მიშა სამოაყენებს და მარტო მოგახმაროს და ძველი დაშმანდურა ექნება. ეს ვიქნებ ხილებს და ორი ვიქნიოთ. ეხა დედა იყურმილებს გადადებენ ისეს და ვсё. ვინ არის დუდუ? სად არის დუდუ? აქ არის თუ გარეთ არის? კარგო ძიوار დუდუ. ეს აბა დუდუმ შეგახსენეთ. ნინო მეჩხუბება, დუდუც მეჩხუბება, ესე ყველა მეჩხუბება. ნინო
კონდა საშუალება დაგვეთვალიერებინა ძალიან საინტერესო ობიექტი ორი ერთი მიგა სპორტი მეორე რეფორმა კონდა ჩვენ არა აბალტო კიდე ისინი ხაზი მინდა გაუსვა, რომ ხუთი ევროპარლამენტარიდან უჩა ნანეშვილი, ნანოაშვილი. არაფერებულია, პირაფერებული, არაფერებული. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. დიდი მადლობა. იმედია რომ თქვენ დაუფიქრდებით ამას ამჟამად. მეზობლის გოგო არ შემომეფეთოს უადგილო ადგილზე მე ხარ არ მივიღებ ამ უაზრებელი არ მეკაკეთებს ხარ წერე ტელეხარო გუნჩი და არავის არ უნდა რომ ტელე წავიდეს გუნდიდან ახლა უკაცრავად შემსთავაზე რომ ესე საუბრობ მაგრამ მიმახსოვს ვიხურე კარგად ძალიან ძამოტებულად ეს თვითონ თავისული ძალიან კრეატიულად და არავის ნაკლები არ ვიყავი იმ გუფებში ყველა ცუდია და მხოლოდ ის ერთადერთი არის თეთრი ქათქათა ფუმპულა შეუმცდარი და შეუცდენელი პოლიქრონიონ ასეთი წესია რომ ხალხი ერთმანეთს ელაპარაკება როცა ასე უნდა იყოს ასე უნდა ხდეს პარლამენტში ზოგადად ასე ხდება თუ ერთმანეთს არ უსმენენ არა უსმენენ რასაც საჭირო თქვიან რომ მოისმინონ ასეთ ფორმა არსებობს პარლამენტში და მოდი ამის შეცვლა და კარგია რამდენ რაღაცას სწავლობ ეს ჯოჯოხეთი უნდა დაამთავროთ ჩვენ ახალ წელს